One on one, bitch, they 10. One on one, never again. One on one. Won't get the cake and the butter. I count it like hustle the money all in. Right round the town in the drop top coupe in the motor in the trunk, you can hear it. Ain't all about how they want me to lose, but I'm W, do for a win. Fucking this bitch. ცოტა ხანში აეროპორტი გახდება ჩვენი სახლი. მე და ანანო ვართ ჯერჯერობით. როგორ მეტყობა, რომ ვლოგების და ვიდეოების შეწერის გამოცდილება არ მაქვს, იმიტომ რომ არ ვიცი რა ვთქვა. შავიდან მოგყვება. გავიარეთ check-in-ი. იმ თვითფრინავში უნდა ჩავსდეთ და გავფრინდეთ. ფიუ ფიუთი. ჩემი ბალიში. მომიწევს ამის კომპანია. ჩვენი სახელი გამოაცხადეს მაშინ, როდესაც ვიყავი. რა იყო? როგორ გამოვარდა? ჩამოვედით გოქჩენის აეროპორტში, ანუ მეტყობა ხო? თმაზეც და მდგომარეობაზეც როგორ ვარ. ეს გამიწყდა, აი ეს. ამოვედით აეროპორტში. გავიარეთ ეს კონტროლი. ხო და მივდივართ 5 საათი ვაპირებთ გოქჩენის აეროპორტში ყოფნას. და არ ვიცი რომ უნდა გავაკეთო ამ 5 საათის განმავლობაში, ალბათ დავიძინებ, აი ჩემ თვალებსაც ეტყობა, რომ ძილი აკლია. და ჩემი ძილის მერე გავიღვიძე და რას ვხედავ გარეთ. ანუ არაფერი არ ჩანს და იმედი მაქვს ფრენა არ გადა. ბრევო, ფრენა გადაგვიდეს. ოღონდ არ ვიცით რამდენი ხნით და კიდევ გაურკვეველი ვადით მომიწევს ამ აეროპორტში ყოფნა. That's cool. რამდენ საათიანი ძილის შემდგომ ჩვენი ფრენა არ ვიცი თუ რის განახლდება. სახლში მინდა მეძინება. გვერდზე მეტკინა აეროპორტის სკამებზე ძილის. რამდენიმე საათიანი ლოდინის შემდეგ გამოჩნდა ეკრანზე gate-ი, ჩამოვედით და რო ჩამოვედით, მერე გაქრა. გარეთ ბარდნის ისეთოვს. ძალიან დავიღალე, ოღონდ მართლა. ჩვეულებრივ დაგვრცინიან. კიდე გადადეს. ან მე რამდენად გადადეს მართლა სათვალავე ამერ. იმ დღეს იმედი მაქვს ჩავალ გერმანიაში. მეგობრებო, თოვლი! მოდი ეს თოვლი იმას ვესწავლოთ. ნამე მოვიდა და ვსი უკვე მიფრინავს თქო. ზუსტად 1 საათია თვითფრინავში ვზივართ. და ეხლა გამოაცხადეს, რომ მე-16 ვართ რიგშიო. და სავარაუდოდ კიდე 1 საათი ესე უნდა ვიყოთ. ერთმანეთს როდის ჩავალთ დორტმუნდში. წესით? საერთოდ თუ ჩავალ და გავაღწევ თურქეთიდან არ ვიცი. მაგრამ განწყობას მინარჩუნებთ მაინც. აი ბავშვი გვართობს ვიღაც. და ესე ვართ რა. ხან წეგნით ავკითხე, ხან ლეპტოპში წერა დავიწყე. ამას ქსოვა უკრძალეს შორენას. ბასრი ივთიაო და ვერ გამოიყენებთო. ის ბავშვს ეთამაშება და იმას წინავს და ჯერჯერობით ვინარჩუნებთ განწყობას. ვიღაც კაცი ადგა, თავის ჩემოდას მოკიდა ხელი და მიდიოდა გასასვლელისკენ, ოღონდ ანუ ის კიბეები მიდგმული არ ქონდა. და ეხა ამ გოგომ გამოიარა, ამ კაცის ჩემოდი დააბრუნეს. ეს გავფრინდებით. რაღაც მეეჭვება, მაგრამ იმედი ბოლოს კვდება, უნდა თქვამია. საათი არა 6-ზე მეტი გადაგვიდეს. როგორც უნდა ჩამოვედით. ჩამოვედით დორტმუნდში. წესით აქ უნდა ვყოფილიყავით შუა დღის პირველ საათზე, მაგრამ აქ ვართ ღამის 10 საათზე. ღმერთმა იცის ჰაგენში როდის ვიქნებით. წიეთ არ მჯერა რომ ჩამოვაქციეთ. გავიარეთ პასპორტ კონტროლი. ეხლა უნდა ავიღოთ ეს ჩემი ჩემოდანი, რომელიც ესე გდია. და ჰაგენამდე რომ მივიდეთ, კიდე გვინდა 4 საათი მაქსიმუმ ჯამში. მაგრამ მოგართვი. არა უშორს ეგრე ხდება ხოლმე. 12 საათიანი ფრენის, მოცდის, დაღლის, ყველაფრის ფონზე. მაგრამ მაინც ადამიანს ვგავარ. ვცდილობ მაინც. ებაზე შევხვდით ქართველს, რომელმაც მიგვასწავლა, სად უნდა წამოვსულიყავით და როგორ. ვიყავით გიუს ვეძახი, ჩემოდანს მიმიხედა, თქვა და ის კაცი. გამარჯობა, მეთქი ქართველი ხარ? ქართველი ხარ, ბიჭო? ველოდებით ავტობუსს რომ მოვიდე და ცხვირი გამეყინა, გავითმოშე ისეთი ყინვა. ამოვედი ავტობუსში, ანუ ცალკე თავგადასავალი იყო, არა მოგვიშვეს სხვა ბილეთი ვიყიდეთ, გარეთ ყინავდა და გავარ ხო, ანუ წითელ ცხვირი. მაგარი დღე იყო, მაგარ ფეხზე ავდექი. მოვედით მაღაზიაში, მეტრო ვიპოვეთ, მაგრამ სანამ მეტროს ვიპოვით და სანამ გვინდა რამე ჭამოთ, იმიტომ რომ დღეს არაფერი არ გვჭამია. და მე სახის კრემი მინდა რომ ვიყიდო. და აქ ძალიან დიდი არჩევანია. სახის კრემი, რამე შოკოლადები. რა ცოტა ჩავთბე. საჭმელებმა ცოტა დამანაყრეს. საბოლოოდ ჩავსხედით ჰაგენის მატარებელში ეს პატარა სნექები ვიყიდეთ. და ესე გამოვიყურებით. გამოვიყურებით ვაფშე? ან ძალიან დაღლილები ვართ. ფაქტობრივად გუშინ ღამეს რო სახლიდან გამოვედი, იმის მერე გზაში ვარ. შარე, თან რომ მივწეროთ. ანუ ძალიან დავიღალე. რას გავარ ხო? ჩვეულებრივ საფრთხობელა ადამიანი, რომელიც დაიღალა სიცივეში სიარულით. 500 ავტობუსი გამოვიცვალე. ძალიან სიმა დავიღა. რა? მაგაიცო. 1 საათი უნდა დაველოდო? მაკდონალდსი არის ეგ? წამოდი მერე. ზუსტად რამდენიმე წამში ის ავტობუსი გავუშვით, რომელიც გვჭირდებოდა ხა 1 საათი უნდა მოვიცადოთ. მაკდონალდსი არის იქ მაგა ისა. დავიღალე. გამომდინარე რომ ავტობუსმა გაგვასწრო, მაკდონალდსში შემოვედით, ავიღე მენიუ. ხო და ხა 1 საათი უნდა დაველოდოთ. და მე ვარ მკვდარი ჩვეულებრივ სულიერად დაღლილი ვარ, ანუ ემოციების გამოხატვის უნარი აღარ შემწევს. ჩემი აზრით საერთოდ არ იყო კარგი დღე. მთელი დღე დავიღალე. მეძინა აეროპორტის კამებზე. ჯანკი ფუდებს ვჭამ. მეგობრებო, ვჭამდი. ანუ არც კი მაქვს დასრულებული, შუქი ჩავაქრეს და წადით. ამას ქვია, არ ვიცი რა ქვია. ამ დროს უკვე მე-9 სიზმარს უნდა ვნახულობ და მე. ტიპებმა არ გამასადეს, რომ საჭმელი დამემთავრებინა. ეხა ეს თუ გადამყარო. ეს მადლობის დორტმუნდიდან. გარეთ ცივა, ვიყინები, ვითიშები, ხალებს ვერ ვგრძნობ. უბრალოდ ერთადერთი სურვილი მაქვს, ანუ სახლში მინდა, გუშინ ღამე რომ სახლიდან გამოვედი, იმის მერე ვარ უსახლკარო. ცივა და აღარ შემიძლია. საბოლოოდ ამოვედით ავტობუსში და ველოდებით, როდის გავა წესით უკვე გასვლის დრო. და წავალთ ბეშრუმში თუ სწორად ბამბობ ამ სიტყვას. აი ბიჭიდელი წვირი. ბიჭიდელი თვირიკუ. ყურების გამეყიდა. მაგრამ ანუ ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ სახლში მივალ და საწოლში, თბილ საწოლში დავიძინებ. თბილ სახლში, სადაც არის ცხელი წყალი. და ცხელი რამე რომ დავლიო და გავთბე. ანჯერა. ჩვენ უნდა დავაფიქსიროთ. ამეჩინგებთ კითხავ. ფერი. ანუ იზახნა რომ გერმანელები ბომბებს გოციან და ამ დროს ანა. მეგობრებო, ჩამოვედით გაჩერებაზე, დაგვხვდნენ ჩვენი პროექტის მონაწილეები, ლიდერები. ხო და ეხლა მივდივართ სახლში. გვეყირსა. მომაღწიე და არ მჭერა ეს. თმაზე მაქვს ბუწი. ვაიმე რა კარგი სიტყვა. ღმერთო რა კარგია ცხოვრება. ძალიან კარგი არის სიტყვა. ეხლა დაბალ ხმაზე იმიტომ ვლაპარაკობ, რომ სხვებს ძინავთ და განაღებცად უნდა დავიძინო. დაბლა ანანო მოანადაი. აი ეს გამოიყურება დაბლა. და ეს არის მეორე სართული. აი იქ ძინავს მე. აქ დავწყდე დაძინება, მაქვს პანჩარა. Dile que baila donde conocí. Cuéntale, dile que esta noche me quieres ver. Cuéntale, cuéntale que beso mejor que él. Cuéntale, dile que esta noche tú me vas a ver. Cuéntale, cuéntale que te conocí bailando. Cuéntale que soy mejor que él. Cuéntale que te traigo loca. Cuéntale que no lo quieres ver. Cuéntale que te conocí bailando. Cuéntale que soy mejor que él. Cuéntale que te traigo loca. Cuéntale que no lo quieres ver. Que quizá fue la noche en la que te traicionó. Fue el perfume de mi piel lo que te cautivó. Que ya no tiene excusa pa' tu traición. Que tuviste mil motivos que entré en razón. Que quizás te habla al oído como. მოგზაურობის შემდეგ, როგორც იქნა მეაირსა საწოლი და ვიცი. Seni gidip fındık kıran yılanı deliğinden çıkaran.